Oralshi maghalsartuliani satskhovebeli korpusebis gare fasadebis reabilitatsia mimdinareobs samushaoebi. Programa ganakhlebuli regionebis farglebshi khortsieldeba. Korpusebis fasadebi Ჭავჭავაძის kuchaze itsvleba. Misi dasrulebis shemdeg ki ezoebis ketilmoqoba igegmeba. Aseve sheketdeba amave kuchaze mdebare kerzosebis ketilmoqoba igegmeba. Aseve sheketdeba amave kuchaze mdebare kerzos sakhlebis khobeebi da khavakis shemosastveshi mdebare Ilia Ჭავჭავაძის bare მიმდინარე სამუშაოები კახეთის გუბერნატორის მოადგილემ გივი მეტრეველმა და ყვარლის მუნიციპალიტეტის მერმა გივი ზაუტაშვილმა დაათვალიერეს. Ყვარელში ჭავჭავაძის ქუჩაზე მიმდინარეობს ინტენსიურ რეჟიმში გეგმა გრაფიკის შესაბამისად კორპუსების გარე ფასადების რეაბილიტაცია, ასევე ეზოს მიმდებარე ეზოს კეთილმოწყობა, მოეწყობა საბავშვო ატრაქციონები. Ასევე მოხდება კერძო ბინების და ღობეების რეაბილიტაცია. ქალაქ ყვარელში მიმდინარეობს ბინების რეაბილიტაცია ჭავჭავაძის ქუჩაზე. ფორო ფაქ კორპუსში და მოსაწონი საქმეები კეთდება ძალიან.